პრინციპში თემა ჩემი ლექციის ძირითადი იქნება ისო რატომ არის დღეს ისე ფემინიზმი რელევანტური და აქტუალური ფემინიზმის ისტორიაზე გთხოვეთ რომ წაგეკითხათ ერთი პატარა ტექსტი და დღეს უკვე ვიცით კვლევების შედეგად ესეც ისე ზედაპირზე დადებული ისტორია არ იყო და დიდი ძალისხმევა დასჭირდა კვლევრების იმის გაცნობიერებას რომ ფემინიზმი ძველი ძირები აქვს ძველი საკმაოდ დიდი დროის წინ დაედო მას სათავე და ბევრი დღეს ისე ფიქრობს რომ ეს ბრძოლა რომელიც ადრეთი საკმაოდ დიდი ხანს დაიწყო ჯერ კიდევ არ არის დამთავრებული ბევრი პირიქით იმასაც გეტყვით რომ რაღაცა ახალი და ახალი სოციალური და კულტურული ფენომენები ჩნდება რომლებიც კიდევ უფრო აქტუალურს ხდის ფემინიზმს თუმცა ფემინისტურ თეორიაშივე ან მის მოსაზღვრე თეორიებში არსებობს რაღაც ტენდენცია პოსტფემინიზმზე ლაპარაკისაც მე პირადად როგორც ფემინისტი პირადად ადამიანი და ასევე მე ჩემი სამეცნიერო ინტერესებითაც ფემინიზმთან დაკავშირებული ადამიანი მიმაჩნია რომ ეს არის ან არასწორი გაგება ან კიდევ რაღაც შეფარული კონტრსვლა ფემინისტური ბრძოლის წინააღმდეგ, მაგრამ ფაქტია ესეც უნდა დავაფიქსიროთ, რომ არსებობს პოსტფემინიზმის დღეს ბევრი დისკურსი. ახლა გავიხსენებ მაგალითად ერთ ფემინისტ ავტორს, მერი ჰოუქსვორთს აქვს ძალიან კარგი სტატია ამაზე დაწერილი, რომ ისიც ებრძვის ამ იდეას, რომ ფემინიზმი დამთავრებულია რაიმე აზრით. ჩემთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ფემინიზმზე როცა ვლაპარაკობთ, ძალიან ღიად დავტოვოთ ცნება, ეს ფემინიზმის ცნება, იმიტომ რომ ძალიან ისტორიულადაც ძალიან დიდი მრავალფეროვნება არსებობს და ალბათ თქვენ იცით ფემინიზმის ნაირსახეობებს შორის და მეორე შესაძლებლობების ზონაზე კიდევ მომავალში რა ტიპის და რა ფორმის ფემინიზმები გაჩნდებიან არავინ არ იცის. ამიტომ ერთი რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია და ასე თეორიულადაც და პოლიტიკურადაც მნიშვნელოვანია ეს არის ის რომ ფემინიზმის განსაზღვრება არ მივაბათ რომელიმე კონკრეტულ ვერსიას ფემინიზმისა ან რომელიმე კონკრეტული ტიპის სტრატეგიას ფემინისტური მიზნების მიღწევის ეს არის. ამიტომ მე ეს ჩემთვის შევიმუშავე და სხვათანაც როდესაც მიწევს დიალოგი თუ ლექციის ფორმით ურთიერთობა პირველი ამ სამი თეზისით ვიწყებ რომ ჩემთვის ფემინიზმი სამი მინიმალური თეზისის ერთიანობაა ეს არის შემდეგი თეზები. ერთი იმის აღიარება, ეს არის ფაქტობრივი მტკიცება. იმის აღიარება, რომ საზოგადოებათა უმრავლესობაში, ვფიქრობ, ყველა საზოგადოებაში, თქოს დედამიწის ზურგზე, თუმცა სხვადასხვა ხარისხი და სხვადასხვა ნაირად, ქალები არ არიან მამაკაცების თანასწორ მდგომარეობაში. ან სხვა სიტყვებით თუ ვიტყვით, ამას ქალები იჩაგრებიან როგორც ქალები. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმის თქმას, რომ ყველა ქალი ერთნაირად იჩაგრება, ან ყველა კაცთან შედარებით უფრო დაჩაგრულია ყველა ქალი. მე ვიცი, რომ თქვენთან იგეგმება ასევე ამავე თემის ფარგლებში ლექცია ინტერსექციურობაზე და იქ მე ვფიქრობ, რომ საინტერესო ვითარებები გახდება თქვენთვის ცნობილი იმის შესახებ, რომ ჩაგვრაზე როცა ვლაპარაკობთ, ეს ყოველთვის არის რამდენიმე სხვადასხვა ნიშნით ჩაგვრის ურთიერთკვეთა და არასოდეს არჩერ საზოგადო სოციალურ ცხოვრება არის რთული, საერთოდ როგორც სამყარო არის რთული და იქ არასოდეს არ აქვს რაღაცა იზოლირებული ფორმა, მხოლოდ ორი ჯგუფი ჩაგვრი სხვადასხვანაირად ურთიერთიკვეთება ეს ჩაგვრის ღერძები, განსხვავების ღერძები და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ქალები ჩაგრებიან, აქ გულისხმობთ, რომ ქალი როგორც ქალი არის რაღაცა აზრით უფრო ცუდ მდგომარეობაში, ვიდრე მამაკაცი, თორე შეიძლება რაიმე სხვა თვალსაზრისით შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ თქვა დავიღოთ ამერიკული საზოგადოება არც ისე დიდი ხნის წინანდელი და შეიძლება დღევანდელიც, რა თქმა უნდა, რაღაცა აზრით თეთრკანიან ქალზე შეიძლება თქვა, თეთრკანიან საშუალო კლასის ქალზე თქვა, რომ ის უკეთეს მდგომარეობაში ვიდრე შავკანიანი მამაკაცი, მაგრამ ზუსტად ქალების ფემინიზმი ამტკიცებს რომ ქალები როგორც ქალები არიან ვარეს მდგომარეობაში. ხო, აი ეს არის ჟონი. ეს რო გავაცნობიეროთ. მეორე
და მე ლექციის დიდ ნაწილს დავუთმობ ზუსტად ამ თეზისის ნაშიფრას, რომ რას ნიშნავს იჩაგრებიან თქვენ როგორც აღმოჩნდა წაგიკითხავთ ეს ტექსტი და შეიძლება ცოტა ზედმეტი იყოს, მაგრამ მაინც შევეცდები, რომ შევაჯამო იმ შემთხვევისთვის, თუ ყველას არ წაუკითხავს. მეორე თეზისი, რომელიც აუცილებელი ნაწილია ფემინიზმის ჩემი აზრით, არის მტკიცება იმისა, რომ ეს ფაქტი, ეს ვითარება, რომელიც ყველგანმყოფია ის ქალების და მამაკაცების არ უთანასწორობის ფაქტი, არ არის ბედისწერა, რომ შეიძლება სამყარო იყოს უკეთესი ამ თვალსაზრისით, რომ შეიძლება რაღაცა შეიცვალოს, შესაძლებელია სამყარო, რომელშიც ეს უთანასწორობა არის ნაკლები, ან ძალიან კარგ სამყაროში სულ არ არის. ახლა ეს არის მნიშვნელოვანი, რომ განვასხვაოთ პირველი თეზისისაგან. ხო, პირველი თეზისი არის პრინციპში თეზისი ფაქტების შესახებ, თუ რა შესაძლებლობები აქვთ ქალებს და რა შესაძლებლობები აქვთ მამაკაცებს. მეორე თეზისი არის უშუალოდ დამოკიდებული უკვე თეორეტიზებაზე იმის შესახებ, რა უდევს საფუძვლად ამ უთანასწორობას, საიდან წარმოიშვება ეს უთანასწორობა, რა არის ის მექანიზმები, რომლებიც უზრუნველყოფს ამ უთანასწორობის შენარჩუნებას, ისტორიული თუ კულტურათა შორის ცვალებადობის გათვალისწინებით, რა არის ის, რაც არის დამნაშავე უხეშად რომ ვთქვა. ეს ორი ამბავი არის ერთმანეთის პარალელური, ერთი მწმენა იმისა, რომ შესაძლებელია უთანასწორობა იყოს ნაკლები ან არ არსებობდეს, და მეორე მხრივ კონკრეტული პასუხი კითხვაზე, თუ რა არის ის, რის გამოც არსებობს ეს უთანასწორობა. რატომ ვაკეთებ ამაზე მე მახვილს და მე ისევ ამაზეც ვეცდები ამ თეზისზე ცოტა მეტი გავშიქრო? ერთი დიდი საფრთხობელა, რომელთანაც პრინციპში საფრთხობელა და მატერიალური მტერი, სწორად თქვი ეს სიტყვა, რომელთანაც ფემინიზმს უწევს ბრძოლა, ეს არის ის, რასაც უწოდებენ ბიოლოგიურ დეტერმინიზმს, ანუ თვალსაზრისი, რომ უთანასწორობები არსებობს იმიტომ, რომ თვითონ ბუნებამ განსაზღვრა რაღაცა სხვადასხვანაირი უნარები, სხვადასხვანაირი მიდრეკილებები ქალებისა და მამაკაცებისა. აი ეს ბიოლოგიური დეტერმინიზმი თვითონ ძალიან სხვადასხვანაირ ფორმას შეიძლება იღებდეს, მაგრამ ერთი ძალიან ზოგადი ერთი წინადადებით თუ ეცდებით მის ჩამოყალიბებას, არის ზუსტად ეს იდეა, რომ უთანასწორობები, განსხვავებები, ისინი უფრო ასეთ შეხედავდნენ ამას, განსხვავების სოციალურ სტატუსში, ზღოლებში თუ არსებობს, ეს გამოწვეულია ბიოლოგიური აგებულებით, თუმცა ძირითადად როგორც წესი გულისხმობენ რეპროდუქციულ თავისებურებებს ხოლმე, როდესაც უკვე ცდილობენ ააგონ კონკრეტული არტიკულირებული დეტერმინისტული თეორია, რომლითაც ახსნიან და თან გაამართლებენ უთანასწორობის არსებობას, როგორც წესი განსხვავებები, რომელზეც ძირითად მახვილს აკეთებენ, არის ხოლმე განსხვავებები რეპროდუქციულ ფუნქციებში და მასზე დამოკიდებული, თქვა, სხვა ფიზიკური განსხვავებები, ხო? ეს რატომ ვახსენე, რომ თუ ბიოლოგიური დეტერმინიზმი სწორია, შეიძლება ჩვენ მივიდეთ იმ დასკვნამდე, მაინც რჩება გამოსავალი, მაგრამ მაინც უფრო ადვილია ჩიხში შედევნა ფემინიზმის იმ აზრით, რომ პრინციპში ეს არის რაღაცა, რასაც ვერ უშველი, ან ასე იოლად ვერ უშველი. ამიტომ ფემინიზმის მეორე თეზისი, ასევე მისი დაცვა და მისი შინაარსის დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტულად ერთი არის, რომ შესაძლებელია ეს უკეთესად იყოს, და მეორე არის, რომ ამ შესაძლებლობის დასაბუთებას და დაფუძნებას სჭირდება კონკრეტული დიაგნოზირება, კონკრეტული თეორიული ახსნების შემოთავაზება იმისა, თუ რა არის ის, რაც იწვევს არსებულ უთანასწორობას, ხო? აი ეს არის, რომ ეს არ არის ნამდვილად ბიოლოგიური, ან რაღაცა ჩვენზე დამოუკიდებელი ფაქტორების განპირობებული. ეს ორი თეზისი არის უფრო მეორე მხრივ თეზისები, რომლებიც არის დესკრიფციულს დავარქმევდი მე, ანუ არის სწორი ან არ არის სწორი. მესამე თეზისი, რომელიც ასევე არის აუცილებელი ნაწილი ფემინიზმის, და ეს ამ სამით ამოვწურავ ხოლმე მე მის განსაზღვრებას, არის უკვე ნორმატიული დებულება, მე ვიტყოდი რაღაცა რა უნდა იყოს, რა არის სასურველი ამის შესახებ დებულება, და ეს არის ძალიან მარტივად ჩამოყალიბებადი დებულება, რომ უთანასწორობა ქალებსა და მამაკაცებს შორის არის რაღაც, რაც არასასურველია და სასურველია მისი შეცვლა მეტი თანასწორობისაკენ. ისევ ეს
მინდა განვასხვაოთ წინა თეზისისგან, რომ ეს არ არის შეუძლებელი ამის შეცვლა, არის მეორე თეზისის არსი. ხოლო მის რომ თუ ეს შესაძლებელია, სასურველია ამის შეცვლა და უნდა დავხარჯოთ ამაზე ძალისხმევა და ჩვენი პასუხისგებლობაა რომ ამაზე ძალისხმევა დავხარჯოთ ამის შესაძლებლად, ეს არის უკვე სხვა დებულება და მოკლედ პრინციპში ჩამოვაყალიბე მე აი ეს სამი არის ჩემი აზრით მინიმალური დენომინატორი ფემინიზმისა. მე მგონია რომ იქ სადაც არის ფემინისტური აზრი არის ამ სამი იდეის, ამ სამი თეზისზე თანხმობა. და აქვე დავამატებდი მეორე მხრივ რომ ანტიფემინიზმი არის იქ სადაც არის ამ სამი თეზისიდან რომელიმეს უარყოფა. ერთი არის მტკიცება იმისა, რომ უთანასწორობა არ გვაქვს, რა წარმოგენელიც არ უნდა იყოს, აგერ მოგიტანეცი და გუშინდელი ციტატა გერმანიიდან, რომ უთანასწორობა არ არის თურმე, ან მეორე იმის უარყოფა, რომ უთანასწორობა გარდაუვალია, ან მესამე მტკიცება იმისა, რომ უთანასწორობა არაუშავს რაღაცა სხვა ტიპის ნორმატიული ვითარებებით არის დამართლებული. აი ეს იქნებოდა ამ თვალსაზრისის უარყოფა. ახლა მე გითხარით რომ თვითონ ეს ასე რომ ჩამოვაყალიბეთ, შესაძლოა ვთქვი რომ თქვენ შეიძლება უკვე ბევრი ცდა თვითონ ამაზე შეიძლება მეთანხმებით კიდევაც, მაგრამ მე და იმედი მაქვს რომ ასე არის აქ ყოფთა შორის, მაგრამ თითოეული ამ დებულების დასამტკიცებლად ძალიან დიდი ძალისხმევა მკვლევართა, პოლიტიკოსთა არის საჭირო, ისტორიულად საჭირო გახდა და დღემდე საჭიროა. ზუსტად ფემინისტური ბრძოლის ერთ-ერთი ნაწილი არის თითოეული მათგანის დამაჯერებელი გახდა, რომ გავხადოთ დამაჯერებელი, ხო? და პრინციპში ესენი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი არ არის. ამიტომ ახლა მე გარკვეულ დროს დავუთმობ იმის ექსპლიკაციას, იმის ახსნას, თუ მაინც რას გულისხმობთ იმაში, იმ მტკიცებაში, რომ ქალები იჩაგრებიან, ქალები და მამაკაცები თანასწორნი არ არიან საზოგადოებაში, ჩვენთვის ცნობილ საზოგადოებებში ყოველ შემთხვევაში. შეიძლება რაიმე, ეს კიდევ ცალკე საკითხია, პრეისტორიულ საზოგადოებებში ზოგიერთი თეორეტიკოსი ცდილობს მოძებნოს ისეთი ნიმუშები საზოგადოებებისა, სადაც არ გვაქვს რაიმე აზრით, სადაც გენდე სქესი არ არის ის განსხვავების ის ღერძი, რომელიც საფუძვლად ედება ძალაუფლებრივ იერარქიებს და უთანასწორობას. თუმცა ზოგიერთი ფემინისტი კვლევარი ამბობს, რომ ძნელია ასეთ საზოგადოების მოძებნა რაიმე იმ ინფორმაციას დაყნევით, რაც ჩვენს ხელთ არსებობს. ეს ცნობილი ი ნარატივი პრიმორდიალური მატრიარქატისა, ზოგიერთი ფემინისტისთვის ეს არის მისაღები, ზოგიერთი ფემინისტი კი გვეუბნება რომ მთლად სწორად არ გავიგებთ ჩვენ იმ საზოგადოებებს თუ ჩავთვლით რომ იქ რაღაცა მნიშვნელოვანი აზრით გენდერი არ არის ჩაგვრისა და ძალაუფლებრივი იერარქიების ერთ-ერთი ღერძი. ეხლა წაკითხული გაქვს, ამიტომ ძალიან არ გავტკეპნი იმ შინაარს, რომელსაც უდებთ პირველად ძალიან ზოგადად ვიწყვით. ერთი ამბავი რა თქმა უნდა არის ემპირიული ფაქტები, როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ქალები არ არიან თანასწორები მამაკაცის, მასთან ვინც ამაში გვეკამათება არგუმენტაციისთვის, პირველი რაც არის ყველაზე ადვილი მოსახმობი, ეს არის ხოლმე სტატისტიკა როგორც წესი და დღეს უკვე ძალიან ბევრი გვაქვს თელი მსოფლიოდან თუ თითოეულ საზოგადოებაში როგორ ნაწილდება რესურსები პირველ რიგში და რა შესაძლებლობები ეძლევა ადამიანებს, როგორ ნაწილდება რესურსები კვებითიც კი, ჯანმრთელობასთან ხელმისაწვდომობა, განათლების ხელმისაწვდომობა, თვითრეალიზაციის ხელმისაწვდომობა, ანაზღაურება, ყველა ამ პარამეტრში ძალიან ადვილ დასამტკიცებელია რომ ქალებს და კაცებს აქვთ სხვადასხვა რაოდენობის სიკეთე. მაგრამ ისევ კითხვა ჩნდება, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ჩაგვრაზე, რომ ეს უთანასწორობა არის ჩაგვრის სისტემა, რომ სქესობრივი განსხვავება არის ერთ-ერთი იმ განსხვავებათაგან, რომელიც საფუძვლად უდევს
ძალაუფლებრივი იერარქიას უდევს სისტემას, რომელსაც ჩაგვრის სისტემა შეიძლება ვუწოდოთ, აქ მხოლოდ აი ესეთი ფაქტები არ არის საკმარზე, ესენი არის უფრო სიმპტომები, უფრო შედეგები იმისა, რის არსებობასაც ჩვენ ვამტკიცებთ, როცა ვამტკიცებთ, რომ ქალები ჩაგრებიან როგორც ჯგუფი. თითოეული ეს ცალკეული პარამეტრი, რომელიც აი ამ მონაცემებით ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ, არის უფრო მსხვილი და უფრო ღრმად არსებული მოვლენის ჩაგვრის სისტემის შედეგი. და ზუსტად ახლა მე მინდა რომ ავხსნა აი ეს უფრო ღრმად არსებული მოვლენა ჩაგვრას, რასაც უწოდებთ, რას ნიშნავს. ძალიან ისე ვეცები მოკლედ შევაჯამო. ერთი ამბავი, როდესაც ჩვენ ჩაგვრაზე ვლაპარაკობთ, როგორც სოციალური სისტემის ასპექტზე, და პრინციპში ახლა რასაც გელაპარაკებით, დიდწილად გეტყვით ამ რამდენიმე წუთში, ეს დიდწილად მოერგება ჩაგვრის სხვა ფორმებსაც. ახლა რასაც გეუბნებით, არ არის რაიმე სპეციფიკურად ქალთა და კაცთა შორის უთანასწორობის შესახებ, თუმცა მაგალითებს ერთადად მოვიყვან ამ სფეროდან. ერთი რაც უნდა ვთქვათ და გავითვალისწინოთ ხოლმე, რომ ჩაგვრაზე როცა ვლაპარაკობთ, ეს არის ნებისმიერი სახის შევიწროება ან უსიამოვნება. ერთი ფემინისტი ავტორის ფრაზა მომწონს მე ძალიან კარგად ამის ილუსტრაციისთვის, მერილინ ფრაი იყო ესეთი მეორე ტალღის ფემინისტი, ის წერს, რომ ადამიანებს შეიძლება ისე უბედურები იყვნენ, ისე რომ არ იჩაგრებოდნენ. ეს სამწუხარო ფაქტი არის ადამიანის ცხოვრების შესახებ. ყველა ტიპის უბედურება, ყველა ტიპის საწოდაობა არ არის სოციალური სისტემის ბრალი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია არ დავაფართოვოთ ეს ცნება იმდენად, რომ მან დაკარგოს ანალიტიკური კატეგორიის ძალა, არ დაკარგოს გამოყენებადობა როგორც საინტერესო კატეგორია. ეს არის ერთი მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ დავავიწროოთ ეს ცნება, ისე რომ რაღაცა ამ მნიშვნელოვანი ასპექტები არ გამოგვეპაროს. ძალიან ხშირად როდესაც ლაპარაკობენ ქალთა და მამაკაცთა უთანასწორობას, სხვა დისკრიმინაციას ხმარობენ ხოლმე. და მეც არა, როგორც წესი, ჩაგვრა არ ვიცი რამდენად კარგი თარგმანია ქართულის, მაგრამ მე მგონი უკვე მკვიდრდება ქართულ ენაში და მე მეხარია ინგლისურად oppressions, რასაც უწოდებენ, აი ამის თარგმნად გთავაზობთ, მე თუ თქვენ რაიმე უკეთეს ტერმინს შემომთავაზებთ, სიამოვნებით დაფიქრდები. აი ეს ხშირად დისკრიმინაციაზე ლაპარაკობენ მხოლოდ და მეცე არაფერზე. და ბევრი ფემინისტი თეორეტიკოსი და მე ფიქრობ დამანჯერებლადაც ხას უსვამს, რომ ჩაგვრა არ დაიყვანება დისკრიმინაციაზე. დისკრიმინაცია არის ჩაგვრის სისტემის ნაწილი, ერთ-ერთი ასპექტი, ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომლითაც ჩაგვრა ხორციელდება, მაგრამ დისკრიმინაცია არის ინდივიდუალური ფენომენი. მას დისკრიმინაცია არის ის, რასაც ერთი ადამიანი უკეთებს მეორეს, ან ერთი სისტემა უკეთებს ერთ ადამიანს. ოკეი, ბატონო, ის შესაძლებელია განხორციელდეს სისტემაში, რომელშიც ჩაგვრა არსებობს, მაგრამ თვითონ ეს არ არის ის, რომლითაც ამოიწურება ჩაგვრის სისტემა. აი ეს არის მეორე საფრთხე, რომ მეორე ზედმეტად დავავიწროოთ ჩაგვრის ცნება. და ახლა მივალ უფრო პოზიტიურ განსაზღვრებაზე ჩაგვრისა. მე აქ ვეყნობი სხვა ავტორების ძირითადად მოსაზრებებს, რამდენიმე ფემინისტი ავტორის ნამუშევარს და კვლევას ვეყნობი. ერთ-ერთი არის ირის იანგი, სხვები არის კიდევ მერილინ ფრაი და კიდევ ლესლი ჯონსი, ესეთი ფემინისტი არის, და მას მის ნაზრევსაც რამდენიმეჯერ მოვიღებ, თუმცა სხვებსაც. ისე არ მინდა რა წარმოიდგინოთ, რომ ეს რაღაცას ეხლეთ თავაზობთ როგორც ჩემს საკუთარ აღმოჩენას, უბრალოდ შევაჯამებ იმას, რაც ჩემი აზრით არის არსებითი ასპექტები ამ ცნებისა. პოზიტიურ განსაზღვრებაზე, როდესაც გადავალთ ერთი ძალიან ზოგადი ასპექტი, რაც უნდა ვთქვათ, რომ ჩაგვრაზე როცა ვლაპარაკობთ, ეს არის რაღაცა, რაც ახასიათებს საზოგადოებას, როგორც ასეც, რაც არის საზოგადოების სტრუქტურის და საზოგადოების სტრუქტურის მახასიათებელი. აი ეს არის, ამიტომ როდესაც ჩაგვრაზე ლაპარაკობენ, ზუსტად პირველ რიგში ხაზს უსვამენ იმას, რომ ჩაგვრა არის სტრუქტურული მახასიათებელი საზოგადოებისა. ეხლა ეს თეზისი თვითონ სხვადასხვანაირად შეიძლება გაიშიფროს, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი ჩაგვრის სტრუქტურულ ხასიათზე ხაზგასმისა არის ის ამბავი, რომ ეს არის აუცილებლად საზოგადოების ჯგუფებად დაყოფის
ფაზე მიმომული ჩაგვრის ასპექტი, რომ აქ აუცილებლად ერთი ჯგუფის მიერ მეორე ჯგუფის ჩაგვრაზე არის ლაპარაკი, იქ სადაც არის ჩაგვრაზე. აი ესე დისკრიმინაციაზე რო ვთქვი, მეწეღან, ანუ უბრალოდ უსიამოვნების მიყენებაზე ერთი ინდივიდის მიერ მეორე ინდივიდისთვის, რაც თავისთავად ძალიან სამწუხარო ამბავია, რა თქმა უნდა, და კარგი იქნებოდა ესეც არ ყოფილიყო. ის ყოველთვის არ არის ნიმუში იმისა, რომ რომელიმე ინდივიდი, რომელიმე სხვა ინდივიდს ასე არასწორად ეპყრობა, როგორც რაღაც ჯგუფის წარმომადგენელი, როგორც რომელიმე სხვა ჯგუფის წარმომადგენელს. თუ ჩვენ ამას გავითვალისწინებთ ჩაგვრის სტრუქტურულობას, იმასაც დავინახავთ, რომ ძალიან ხშირად, ძალიან ძნელი და პრინციპში შეუძლებელიც არის კონკრეტული აგენტის მოძებნა, ვინც ახორციელებს ჩაგვრას. ეს არის საზოგადოების სტრუქტურული მახასიათებელი. ვამბობთ აქ ნიშნავს, რომ საზოგადოება დაყოფილია ისეთ ჯგუფებად, რომ თავიდანვე ზოგიერთ ჯგუფს სხვა ჯგუფთან შედარებით აქვს რაღაცა უპირატესობები და ადამიანები ამ ჯგუფის ან იმ ჯგუფის წევრობის ძალით უკვე მათთვის გახსნილია რაღაც შესაძლებლობები ან ჩაკეტილია რაღაც შესაძლებლობები. ისე მე ისევ დაუბრუნდები ამ საკითხს, რომ ჩაგვრა აუცილებლად ასიმეტრიულია და იქ სადაც არსებობს ჩაგრული ჯგუფი, არსებობს ჯგუფი, რომელიც ამისგან სარგებლობას იღებს და პრივილეგიებს იღებს, მაგრამ ისევ ეს არ არის ინდივიდუალური ცნება, ინდივიდუალისტური ცნება იმ აზრით, რომ ასე ადვილად არ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩაგრელ ჯგუფს, რასაც უწოდებთ ჩვენ ამ მტკიცებაში, არ იგულისხმება, რომ თითოეული წევრი რაიმე ცნობიერად ახორციელებს რაღაცა ქმედებას იმისათვის, რომ ამოიღოს ის მოგება თუ ბენეფიტები, სარგებლობა, რასაც თავის პრივილეგიურ მდგომარეობა მას აძლევს. მოკლედ, სტრუქტურულობა, ისე რომ შევაჯამდო, ბევრი არ ვილაპარაკო, არის იმ ვითარების გამომხატველი, რომ ეს არის აუცილებლად მიბმული საზოგადოების სტრუქტურაზე, მის დანაწილებაზე სხვადასხვა ტიპის ჯგუფებად. ისტორიულად ეს ასეთი ჯგუფები, რომლებიც გააცნობიერეს ჩაგვრის ერთ-ერთი საყვანაზე პირველი და საინტერესო ანალიზი, ან თქვათ კლასობრივი ჯგუფები იყო, ხო, ისტორიულად ჩვენ შეგვიძლია რასობრივი ჯგუფები გამოვყოთ, როგორც ასეთივე საინტერესოს, რომ ამბობ, ეს აუცილებლად დადებით შეღირებულებით არ არის, ხო, ამას არ გულწრფელ, საინტერესო დაყოფა საზოგადოების იყო რასის ნიშნის მიხედვით. ეს თვითონ ძალიან ცვალებადია, ჩვენ ვიცით, ახლა ვიცით, რომ ასეთი ჯგუფები, როგორც რელევანტური ჯგუფები, განსხვავების მნიშვნელოვანი ღერძები გამოიყოფა, თუ ახალს და ახალს აღმოვაჩენთ ჩვენ, და პრინციპში სამწუხაროდ მე მგონი ამას ბოლო არ ჩანს. ძალიან ბრმა ვიყავით შეიძლება პოზიცია 40 წლის წინათ იმის მიმართ, რომ ძალიან ტიმეული ასეთივე განსხვავება შეიძლება ქმნიდეს, ასაკობრივი განსხვავებები, რომ ასაკიც კი ადამიანებს ან ჯგუფებად ყოფს, რომლებიც სხვადასხვა შესაძლებლობებით არიან საზოგადოებაში, ნუ კანისფერი, სოციალური კლასი, ეს ვიცით, რომ უფრო ძველი და უფრო ძველადვე გაცნობიერებული განსხვავებებია, სექსუალობა, რომელიც პრინციპში აქტუალური ასევე გვიან გახდა, თუმცა მისი კვლევის სხვადასხვა, მისი ისტორიის კვლევა სხვადასხვა ვერსიებს გვაძლევს იმისა, თუ როდის გახდა ის ჩაგვრის გამსაზრველი ღერძი, მაგრამ დღევანდელ საზოგადოებაში ის ერთ-ერთი არის. ხო, ბევრი შეიძლება ასე ჩავთვალოთ. აი, ზუსტად ის არა ნებისმიერი განსხვავება, რა თქმა უნდა, არამედ ეს არის საინტერესო ამბავი, ჩაგვრის სტრუქტურა და ის განსხვავება, თუ რომელი დაედება საფუძვლად ამას, რომელია რელევანტური, არის ურთიერთი განსაზღვრადი ამბები, რა ვე ნებისმიერი განსხვავება თავისით არ ქმნის სიტუაციას, რომ ის საფუძვლად დაედოს იერარქიებს, რომლებზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. ახლა კიდევ ერთი ასპექტი აქვე მინდა და მე მგონი ცოტა ზედმეტად ბევრი ვილაპარაკე ამ თემაზე, არის ის, რომ ერთი ვითარება მინდა და რა ამით დავამთავროთ, რომ აი ამ სტრუქტურულობაზე როცა ვაკეთებ, რომ ქალები, ზუსტად რომ ქალები არის, შეხედეთ ჩვენ ქალებს როგორც სოციალურ ჯგუფს, როგორც ჯგუფს თუ არ შეხედეთ ჩვენ ქალებს, რომ ან გენდერის ნიშნით დაყოფას თუ არ შეხედეთ ჩვენ როგორც სტრუქტურულ დაყოფას საზოგადოებისა, მაშინ ჩვენ ვერ დავინახავთ გენდერის ნიშნით ჩაგვრას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრი ფემინისტი თეორეტიკოსი ზუსტად მახვილს აკეთებს იმაზე, რამდენად უცნაურად ძნელი იყო ისტორიულად ქალების მიერ საკუთარი თავის როგორც ჯგუფის გაცნობიერება. თუ უკვე სიმონ დე ბოვარი წერს ამაზე, მაგრამ უფრო ადრე მერილოს და კრატიც წერდა,
რომ სხვა ყველა ტიპის დამონებულმა ჯგუფმა ასეკრაფტი წერდა, ხმა მოიღოთ ეს რაც და ამ აუჯანყდა წარმატებიდან წარუმატებლად თავის ტარვას ჩაგრელს და რატომ ხდება ეს ქალი უკვე წერს მე-18 საუკუნის ბოლოს მე-18 საუკუნე თუ გარგიათ მაგრამ ანგერ მე-20 საუკუნეში შუაში უკვე ისე სიმონდებული იმავე კითხავს რომ რა სჭირთ განებს ასეთი საგანგებო რომ ისინი ვერაცნობიერებენ საკუთარ თავს როგორც აი ასეთი საზოგადოების ასეთი ცალკე ჯგუფის წევრად, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმისათვის, რომ რაიმე პოლიტიკური ცვლილება მოხდეს და დაიწყოს ამ საზოგადოებაში. ეს ამაზე მინდა რომ ყურადღება მივაქციოთ, რომ ფემინისტი, თეორეტიკოსების და აქტივისტების პოდიტგანვე ერთ-ერთი დიდი სამუშაო იყო თვითონ ქალებზე მუშაობა, იმისათვის რომ ბავშვის დაენახებინათ თავიანთი თავი როგორც ქალი აქ გულისმო უკვე როგორც ჯგუფის წარმომადგენელი, რომელსაც შეზღუდული აქვს როგორც ჯგუფს გარკვეული რესურსები, გარკვეული შესაძლებლობები. ახლა მეორე ასპექტი ასევე ზოგადი არის ეს, რასაც უწოდებენ ჩაგვრის სისტემურ ხასიათს. და აქაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავაცნობიეროთ, არც ერთი კონკრეტული ცალკეული პრაქტიკა, არც ერთი კონკრეტული ცალკეული შეზღუდვა, ან რამე ერთი ცალკეული შესაძლებლობის წარმება არ არის და არ შეადგენს ჩაგვრის სისტემას. ჩაგვრის სიტუაცია, როცა გვაქვს ყველგან, იქ გვაქვს ბევრი სხვადასხვა ურთიერთდაკავშირებელი და ურთიერთგადაჭაჭული შეზღუდვა და დაბრკოლება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავაცნობიეროთ, აი მერილინ ფრანკლინი ვახსენე მე წეღან და იმას აქვს მე მომწოს იმის მეტაფორა ამის ასახსნელად გალიაში რომ ჩიტიზის ამბობს ის ჩვენ თუ ძალიან მიკროსკოპულად მიოპურათ ძალიან ახლოდან და შევხედავთ გალიას და ვინახავთ ცალკეულ გისოს და ვერასოდეს ვერ დავიგებთ რატომ შეიძლება ეს ხელს უშლიდეს ჩიტს გადაადგილებაში, რატომ არ შეიძლება უბრალოდ გეომეტრიის მოძრაობის კანონები თუ რა ისე რა შემოუაროს ამ გისოს და გაფრინდეს, რატომ აი ზომით მას უნდა დაეჯახოს, ხო? და თუ ცოტა უკან გადავდგამთ ნაბიჯს და დავინახავთ რომ სისტემა რომელიც ჩიტს გადაადგილებაში ხელს უშლის, არის ბევრი ასეთი სხვადასხვანაირი გისოს სიტყვა, თორე კერავთარცო გისოსისგან შეკრული რაღაცა საკმაოდ სოლიდური და ძლიერი სისტემა, რომლიდანაც გამოსავალი არ არის. აი ეს თუ ჩვენ არ დავინახავთ, როდესაც ქალის იქნება თუ სხვა სოციალური ჯგუფის ჩაგრულობაზე ვლაპარაკობთ, თუ ჩვენ არ დავინახავთ, რომ მის ჩაგრულობა არ არის, თქვა დავყოთ, თუნდაც სოციალურ-ეკონომიკური ჩაგრულა რო ავიღოთ, თორე ასეც უკვე მარქსი ვლაპარაკობდა. იქაც თუ არ დავინახავთ, ჩვენ რომ იმას სხვა ასპექტებიც აქვს, სხვა რაღაცა შეზღუდვებიც აქვს, მხოლოდ ერთი განზომილება ვერ აგვიხსნის ჩვენ იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობის არსებობასაც ჩვენ ვამტკიცებთ, რომ ამ ჯგუფს სისტემურად აქვს წარმოული რაღაც შესაძლებლობები, ხო? აი ამის მაგალითად მე იქ ტექსტშიც დაგიწერეთ, ასეთი ადვილი მაგალითად მე ჩვენ მარც ამ განსაკუთრებულ საინტერესოდ მაგალითად გეტყვით. არც როდესაც ვთქვათ ოჯახში ძალადობის სიტუაციაში ქალზე ამბობენ რომ რატომ არ განქორწინდება, რატომ არ მიმართავს პოლიციას, ხო? ჩვენ თუ მის პრობლემას დავინახავთ მხოლოდ და მხოლოდ მოძალადე მეუღლეში, რა თქმა უნდა, ეს კითხვა იქნება ლეგიტიმური კითხვა და ბრალს გადავიტანთ სხვადასხვა საბოლოო ჯამში. მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ რაზეც აი მე ფრაიგვეუნება არა ცალკე გისოს არა მე თელ სისტემას თელ გალიას, მაშინ დავინახავთ რომ ეს არჩევანი, ეს გამოსავალი არ არის რეალურად გამოსავალი, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ რა ტიპის ტაბუები არსებობს ამ საზოგადოებაში, რა ტიპის სტიგმა არსებობს განქორწინებულ ქალზე, მაგრამ მარტო სტიგმა არ არის ის, რაც ქალებს აკავებს, ხო? ასეთი გადაწყვეტილებისგან ეკონომიკური დამოკიდებულება თუ გავითვალისწინებთ მისი რა სოციალური რესურსები აქვს მას იმისათვის რომ თავი გადაირჩინოს. აი ამ ყველაფერს თუ გავითვალისწინებთ, მაშინ დავინახავთ რომ ის არის ერთი დიდი გალიის ნაწილი მხოლოდ და მხოლოდ და ამიტომაც არის ეს გაცილებით უფრო სხვა დონის მოვლენა და არა უბრალოდ ცუდი ხასიათის მეუღლე. ახლა მესამე
ამასთანავე უკვე ფაქტურად თქვი არის ის რაც მინდა რომ საერთოდ გამოყო ძნელი დასანახობი მე წაღამ თქვი რომ აი ეს ფემინიზმის პირველი თეზისი რომ ქალები ჩაგრებიან ერთ შეხედვით ამ საზოგადოებაში თითქოს ძალიან ადვილად მიიღება მაგრამ ამ ოთახის გარეთ თუ გახლავთ აღმოაჩენთ რომ ძალიან დიდ წინააღმდეგობას წააწყდება აი გუშინდელი კამპანია ისე კარგ მაგალითად გამომადგება ამის რომ პირველი მახვილი ანტიფემინისტური კამპანიისა იყო იმაზე რომ ქალები აღარ ჩაგრებიან ნუ ალბათ ისინი გულისხმობენ გერმანიაში არ გულისხმობენ კიდევ სადმე სხვაგანაც მაგრამ თუნდაც გერმანიაშიც აი ეს კარგი ილუსტრაცია იმისა თუ რამდენად ბევრია დამოკიდებული ფემინიზმისთვის იმის დამტკიცებაზე და რამდენად ბევრი ბრძოლა სჭირდება და ძალისხმევა სჭირდება ფემინიზმს და ფემინისტებს ინდივიდუალურებს იმის დამტკიცებისთვის რომ ისინი ღია კარს არამტროვენ და მართლაც არსებობს ჩაგვრა ხო აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ასპექტს მე ვუწოდე ჩაგვრის ძნელი დასანახაობა თუმცა ეს ცოტა ის მოწმენს ასე ვთქვა ზოგჯერ არის ხელოვნური სიმრმახეც ხო არ არის აუცილებლად ან გამიზნული მიზანდასახული სიმრმავეც მაგრამ ძნელი დასანახაობაც ზუსტად წეღან რას ვთქვი თვითონ იმ ადამიანების მიმართ ვინცა მიერაც ვინც ეკუთვნიან ჩაგრულ ჯგუფს აი წეღან ბოვუარი და როსტენკრაფტი რო ვახსენე და ასევე ვახსენე მეორე ტალღის ფემინისტების დიდი ძალისხმევა იმაზე რომ ინდივიდუალურ ქალებამდე მიეტანათ ფემინისტური პრობლემები აი ზუსტად არის ამის ნიმუში რომ ძალიან ბევრი არის ამუშავო ზუსტად იმისათვის რომ გავაცნობიეროთ ჩაგვრის სიტუაცია ეს განა იმიტომ რომ ადამიანები არიან საგანგებოდ მიუხვედრელები მოსით ესე ვთქვა შეიძლება რაღაცა წილი ამისაც იყოს მაგრამ რომ კონფორმულობის და რაღაც ინერტულობის მაგრამ გაცილებით მეტი წილი რა თქმა უნდა არის ის რომ ეფექტურად მუშაობენ იდეოლოგიები რომლებიც ვარწმუნებენ ჩვენ რომ ეს ასე უნდა იყოს როგორც არის რომ ეს არის რაღაცა საგანთა წესრიგში ან რაღაც სამართლიანობის პრინციპებით გამოწეული აუცილებელი ვითარება ეს თუ რა სხვადასხვა ფაქტორი განსაზღვრა ძნელ დასანახაობას ეს კიდევ ძალიან საინტერესო კულევის არაერთის საგანი შეიძლება იყოს. ახლა დავუბრუნდები კიდევ იმ ერთ ასპექტს, რომელიც წეღან თქვი ასიმეტრიულობაზე, თქვი მე ჩაგვრის ეს არის ერთი საინტერესო, ჩემთვისაც საინტერესო რომ გიცხათ რომ მე ძალიან რაღაც კითხები მე თვითონაც ჯერ კიდევ ამ ასპექტზე, მაგრამ ასიმეტრიულობაში გულისხმობ, რომ იქ სადაც არის ჩაგრული ჯგუფი, იქ არის ჩაგრული ჯგუფი, ხო და ეს იყო ჩაგრული სადაც დისკომფორტს გულის, მაგრამ ჯგუფი, რომელიც პრივილეგიებით სარგებლობს, აი ეს უნდა ვთქვათ აუცილებლად. ეს არის ასეთი სიტუაცია ასიმეტრიული, ხო? ამიტომ ვამბობ, რომ იქ სადაც ჩაგრობა, იქ არის რაღაცა ტიპის განსხვავებები, ძალაუფლებები, იერარქიების მნიშვნელი განსხვავებები. აი ეს არის მნიშვნელოვანი განსაცნობიერებელი. ახლა ისევ კითხვა იმის შესახებ, რომ პრივილეგირებული ჯგუფის წევრების ინდივიდუალური პასუხისმგებლობის, ინდივიდუალური ქმედების საკითხები ამ სიტუაციაში არის ძალიან ძნელი, უნდა ვაღიარო საკითხი, მაგრამ სულ მცირე ის უნდა ვთქვათ, რომ ის ჯგუფი, რომელიც იმავე ნიშნით არის გამოყოფილი საპირისპირო ჯგუფად, ჩაგრული ჯგუფის საპირისპირო ჯგუფად, იღებს პრივილეგიებს, იღებს ბენეფიტებს, როგორც ზუსტად ის ჯგუფი, რომელიც არის პრივილეგირებული. ეს არის ძალიან საინტერესო განსაცნობიერებელი. ახლა თვითონ ფემინისტ ავტორებს თუ წაიკითხავთ, თქვენ ძალიან მრავალფეროვანი და სხვადასხვანაირი დამოკიდებულება აქვთ ამ ვითარების მიმართ. რადიკალი ფემინისტები მაგალითად გვეტყვიან, რომ ზუსტად ამიტომ მამაკაცი შეუძლებელია რომ გახდეს ფემინისტი. მე ამის ამჯერ არ ვარ დაგიმალოთ. არანაირად არ უჯერა. ბატონო, მე ვიცი კაცს, რომელიც ძალიან თავგამოდებულად იცნობს და ეს არ არის მომავალში. კი, მეც მჯერ მეფიროთ ვიცნობ. ხო, არა, ორიენტაციასთან მithumetas ეს არამე კავშირში არ მგონია. ხო, ტიპი არის ხოლმე, რომ ხოლმე არა. კი, შეიძლება რაღაცა თეორეტიზება, საინტერესო კონსტრუქცია აგვაგებინოს იმისა, რომ მაინც ეს სქესის და სექსუალობის ნიშნის ღერძები არის ერთმანეთთან ჭიდროდ დაკავშირებული ღერძები და ამიტომ შეიძლება ვთქვათ, რომ ის ვინც სექსუალობის ნიშნით ჩაგრება არის უკეთეს საცოციალურად პოზიციირებული იმისათვის, რომ დაინახოს ჩაგვრის რაღაცა ასპექტები, ვიდრე ის ვინც არც ერთი ამ ნიშნით არ ჩაგრება. ეს კიდევ საინტერესო არის ფემინისტურ თეორიაში ამას უწოდებენ პოზიციის, კარგად კიბერ თარგმნი ქართულად
standpoint epistemology, რომელიც პოზიციის ეპისტემოლოგიად თარგმნა, რომელიც მარქსიდან იღებს სათავეს და ზუსტად ამტკიცებენ, რომ იმ ვითარების ძალით, რომ მე სოციალურ იერარქიაში რაღაცა ადგილი მიჭირავს ზემოთ თუ ქვემოთ, პირდაპირ რომ ვთქვათ, ეს ვითარება მე უკეთეს პერსპექტივას მაძლევს, უკეთეს შანსს მაძლევს დავინახო სისტემის არსებითი მხარეები, რომ ასე ვთქვათ, ხედი ქვემოდან არის უკეთესი ხედი სისტემაზე, ვიდრე უფრო ინფორმაციული ხედი, უფრო მეტი ეპისტემოლოგიურად მეტი შანსის მომცემი ხედი, ვიდრე ხედი ზემოდან, ესე უხეშადრო თქვა. თუმცა ეს თვითონ სადამდე უნდა გავაგრძელოთ და რამდენად შეიძლება ამას დავამყაროთ მტკიცება პრინციპულის შეუძლებლობის, ეს კიდევ არის სხვა საკითხი. მე ამჯერა პრინციპულად რომ რაღაც სოდნები არის მიჯაჭვული რაღაც ადგილებზე, შეიძლება აღმოჩენადობის და სიოლის წვდომადობის თვალსაზრისით იყოს რაღაც განსხვავებები, მაგრამ მას შემდეგ რაც ვინმე აღმოაჩინა ეს ცოდნა, მე მგონია რომ ის გაზიარებადი არის სხვებისთვისაც, საკმარისია გონება გახსნილობა და კეთილი ნება, მე მგონი და მეტი პრინციპში არც არაფერი არის აუცილებელი. მაგრამ ისევ რომ დავუკვირდეთ, ხო, რადიკალური ფემინისტები არის ერთი ნაირსახეობა, რომელიც გვეტყვიან რომ ეს შეუძლებელია, ოდესმე ფემინისტურ ბრძოლაში მამაკაცი იყოს თანამებრძოლი, ან თქვათ რაღაც გვეტყოდა რომ შეუძლებელია პროლეტარების ბრძოლაში ბურჟუა გულწრფელად ჩაებას, არ ვიცი, ეს არის ისეთი საკითხი, რომელსაც მე პირადად არ ვიზიარებ, მაგრამ გეუბნებით რომ თუ ფემინისტებში სამხრო ძალიან, რა თქმა უნდა, ეს რადიკალური ფემინისტი არის ერთი რაღაც ნაირსახეობა, რომელიც ამას იტყოდა, ყველა ფემინისტური თვალსაზრისი არ გულისხმობს ამას. მაგრამ ისევ ასიმეტრიულობაში სუნცირა ეს იგულისხმობ, რომ ვეღაც არის ვინც იღებს სარგებლობას. რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ შეგვიძლია მე გავაგრძელოთ და საინტერესო კითხვები ჩნდება იმის შესახებ და ბევრი ფემინისტი ამას წერს, რომ ზუსტად ამ ასიმეტრიულობის გამო სუნცირე კაცნობიერება იმისა, რომ არსებობს ჩაგვრა, სხვადასხვა დანირი პროცესია ქალისათვის და მამაკაცისათვის. თვითონ დანახვა და აღიარება ამისა არის გაცილებით უფრო ძნელი პროცესი მამაკაცისათვის გეუბნებიან, ვიდრე ქალისათვის. თუმცა ესენიც ახლა უფრო ისეთი, მე ვიწყოდი ემპირიულ მტკიცებულ პრინციპში და მე მგონი ამაზე დავა შეიძლება წინასწარ რაიმე პოზიცია ავიკვიატოთ, არაფერს სარგებლობას ეს არ მოგვიტანს. ახლა პრინციპში აი ეს იყო ის რამდენიმე ასპექტი, რაც მინდოდა რომ მე დრო ძალიან ცუდად ხარ გამოვიყენე, როგორ მაქვს დაახლოებით რამდენი დრო მაქვს რო ვიცოდე, 15 წუთი, კეთილი. ხო, ახლა კიდევ მინდა რამდენიმეზე ძალიან მოკლედ თქვა, ძალიან ზოგადი გამომივიდა, წეღან თქვი რომ რაღაც რელევანტობაზე ვილაპარაკებ მეთქი, მაგრამ ზუსტად გულისმოდი რომ ეს ყველაფერი არის დღევანდელი სიტუაციისთვის, რაც ქვეყანებული. რამდენიმე ფორმა მინდა ისევ აი იმ ტექსტში, რომელიც წინასწარ გამოგზავნით, ესენი არის გამოკვეთილი და ამიტომ ამაზე გავჩერდები. ზოგიერთი ავტორი იმისათვის რომ მე ვთქვი რომ აი ჩაგვრა იდენტიფიცირება მისი არის ძნელი და აქვე ვიტყვი რამდენიმე ფორმას მისას, რომელსაც გამოყოფენ ავტორები, აი ირის იანგი ვახსენე წეღან და სწორედ მას დავეს ეს ხმე ამ კატეგორიზებას, თუმცა მას თვითონ ეს წარმოუდგენელი ამომწურავია, თუმცა შეიძლება თქვენ ამან არ დაგაკმაყოფილოთ რაღაც ახალი ფორმა დაამატოთ ამ ჩამონათვალს, მაგრამ ეს მიმაჩნია რომ მართლა საინტერესო კატეგორიებია, ერთ-ერთი ასპექტი თუ ფორმა ჩაგვრიცხავს, რომელსაც იანგი გამოყოფს, ეს არის ექსპლუატაცია. ეს არის ერთი ჯგუფის წარმომადგენლების შრომის შედეგების სისტემური გადაცემა მეორე ჯგუფის წარმომადგენლების სასარგებლოდ, ექსპლუატაციას. აი ამას უწოდებს ახლა ექსპლუატაციის ანალიზი, ჩვენ ვიცით უკვე მოცემულ საუკუნეში, მართლა ძალიან საინტერესოდ მოგვცა, მაგრამ ფემინისტი ავტორები ზუსტად ამას აავრცელებენ ქალისა და მამაკაცის ურთიერთობაზე, განსაკუთრებით ეს ოჯახში შრომას ეხება, ის არ არის აუცილებელი რომ ექსპლუატაცია, სადაც კონდეს დაქირავებული შრომა, ოჯახში შრომა ძალიან ექსპლუატაციის ფორმა, და გარდა ამისა ერთი საინტერესო ფორმა ექსპლუატაციისა, რომელსაც პირველად სწორედ ფემინისტებმა მიაქცეს ყურადღება და სხვა ანალიზებში ნაკლებად ჰქონია, ეს არის ემოციური შრომის გადაცემა, რომ ქალების ემოციური შრომა არის ის, რაც გადაცემას რაც უწოდებს, რაც უპირატესობას აძლევს მამაკაცებს. ისინი
ის არის მობილიზებული არსებულ სისტემაში ქალების ემოციურ შრომაში მობილიზებული მამაკაცების კომფორტისთვის, მამაკაცების დასაწინაურებლად, მამაკაცების შესაძლებლობის შესაქმნელად. ეს არ არის სიმეტრიული, ეს არ არის რეციპროკული, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გასაცნობიერებელი. მაგრამ ისე მერჩი ექსპლუატაციის სხვა ასპექტებიც შეიძლება ჩვენ მოვძებნოთ. რატომ არის ეს საინტერესო? იმიტომ რომ თანამედროვე კვლევებში ხა მაგალითად, როდესაც უკვე შრომით მიგრაციას აანალიზებენ, იქ აღმოჩნდა, რომ ამ სახის ექსპლუატაცია სხვა ტიპის ჯგუფებშიც ძალიან მნიშვნელოვანი სახეა ექსპლუატაციის, აი ოჯახში მუშები, როდესაც გაედინებიან ერთი ოჯახიდან ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, ხო? ვიცით, ეს არ არის მხოლოდ გენდერული ნიშნით, ეს არის მოდით ასე ვთქვათ, ქვეყნებს შორის უთანასწორობის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი და არა მხოლოდ სქესებს შორის უთანასწორობისა, საოჯახო სამუშაო ძალის გადინების. აი, ზუსტად თანამედროვე ანალიზები გვეუბნება, რომ ეს არის მხოლოდ მატერიალური ექსპლუატაცია, მხოლოდ ფინანსური ექსპლუატაცია, არამედ ზუსტად ახაც ჩვენ გვაქვს აი ზრუნვისა და ემოციური სამსახურის ერთი მიმართულებით ასიმეტრიულად გადინება, რაც ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და აი ზუსტად ქალისა და მამაკაცის ურთიერთობაში ამ ვითარებაზე ყურადღების მიქცევამ ჩემი აზრით გახადა შესაძლებელი, რომ თანამედროვე გლობალური კაპიტალიზმის ანალიზისას ეს კატეგორია უკვე მომზადებული ყოფილიყო. კიდევ ბევრი სხვა ასპექტი შეიძლება, რა თქმა უნდა, ამ ხრივ მოვძებნოთ. კიდევ ერთი ფორმა, რომელსაც გამოყოფენ და მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია, ეს არის მარგინალიზაცია. აი, აქ კონკრეტულად მარგინალიზაციაში გულისხმობს შრომის ბაზრიდან განდევნას. ანუ განდევნას სოციალურად აღიარებული ფუნქციებიდან, იმ ფუნქციებიდან, რომლებსაც მოაქვს რესპექტაბელურობა, რომელსაც მოაქვს დამოუკიდებლობა და ავტონომია. აი, მარგინალიზაცია არის ზუსტად ამ ტიპის ჩაგვრა. ეს არის საინტერესო, რომ თქვა დაუსაქმებელი ადამიანის არ არის ექსპლუატაციის მსხვერპლი შეიძლება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში აღმოჩნდა სწორედ მარგინალიზაციის მსხვერპლი და ზუსტად მთელი ჯგუფები ადამიანებისა სხვადასხვა საზოგადოებაში სხვადასხვა ნიშნით მონიშნული ჯგუფები არიან ამ ტიპის ჩაგვრის სუბიექტები. ერთი ყველაზე ცნობილი ჯგუფი, რომელიც დანაშაულს არ არის აძებნელი, რასაკვირველია, არის ასაკით გამოყოფილი ჯგუფი, რომელიც არის პრინციპში დღეს ასევე პრობლემატიზებული. კიდევ ერთი საინტერესო ფორმა, რომელსაც იანგი გამოყოფს, არის უძალობა, კარგად ვერ ვთარგმნი ამას, უნარობა, მოდით ასე ვთქვათ, ოღონდ უნარობა, ანუ თანდაყოლილ უნარობაზე კი არ არის ლაპარაკი, არამედ არის ლაპარაკი თვით განხორციელების რესურსების არქონაზე. პირველ რიგში იმიტომ, რომ არა გაქვს ცოლვა განათლებასთან, არა გაქვს თვით გამოხატვის რესურსები, ამის გამო არა გაქვს რესურსები, რომლითაც პატივისცემას მოიპოვებს შხვებისაგან, აი და რასწორი არა გაქვს რესურსები, რომლითაც იბრძოლებ, რომ შეცვალო რაიმე. აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ასპექტი, რომელსაც ქმნის ისევ ჩაგვრის სისტემა, რომ ამ რესურსებს მოუკვეთს გარკვეულ ჯგუფს ადამიანებს. კიდევ ერთი ძალადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ძალადობა ერთი დიდი პრობლემა არის, ძალიან ბევრი გენდერულ გენდერის ნიშნით ჩაგვრაზე, როცა ლაპარაკობს, რაღაცნაირად მიდრეკილი არის, რომ მხოლოდ ძალადობაზე და ოჯახში ძალადობაზე გააკეთოს მაგრამ, თუმცა ეს არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთი და არა ერთადერთი ფორმა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გავაცნობიეროთ, რომ ძალადობა, გენდერის ნიშნით ძალადობა მუშაობს მხოლოდ როგორც უფრო ზოგადი ჩაგვრის სისტემის ნაწილი. ის ერთი მხრივ არის მისი გამოხატულება, მაგრამ მეორე მხრივ ის თვითონ უზრუნველყოფს ამ სისტემის არსებობის დაგრძელებას, რომ ის ისევ სტაბილურად არსებობდეს. ეს არის ეხა ძალადობაც, ის რა იწყება, თქო, ძალადობა ძალიან იოლია, რომ ჩვენ ვიფიქროთ, რომ ეს არის რაღაცა ადამიანის ბუნებრივი იმპულსის გამოხატულება, ხო? როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ძალადობა, ვიღაცა არის ცუდად გაზრდილი, ვიღაცა არის ბუნებით აგრესიული, ან ვიღაცა უბრალოდ ცუდ ხასიათზე იყო, რატომ არის ეს სოციალური პრობლემა? აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დავინახოთ, რომ ძალადობა არის ჩაგვრის სისტემის ნაწილი. ამას თუ არ დავინახავთ, ძალიან იოლია, რომ გამოგვეპაროს ხედველობიდან
დალადობის აი ეს როგორც სოციალური პრობლემის ასპექტი, იმიტომ რომ არ პრობლემად დარჩება, მაგრამ როგორც ზუსტად ჩაგვრის სისტემის ნაწილის ასპექტი და ზუსტად აქ მნიშვნელობა ვანია ყურადღება მე ვაქცევთ იმას, რომ ძალადობა ძალიან ხშირად იქ სადაც ერთი სქესის წარმომადგენლის მიერ მეორე სქესის წარმომადგენელს მამაკაცის მიერ ქალზე როგორც ეს ხდება, ხორციელდება ძალადობა. ეს ძალადობა რა სოციალურ კონტექსტებში ხორციელდება, ამას თუ მივაქცევთ ყურადღებას, რა რეაქციები მოყვება მას, რა ტიპის დამართლებები, რა ტიპის ახსნები მოყვება მას, თუ ჩვენ ამას შევხედავთ, მაშინ დავინახავთ, რომ ეს არასგზით არ არის უბრალო რაღაცა უმი იმპულსების გამოხატულება, ეს არის ნამდვილად სოციალურად წახალისებული, სოციალურად ლეგიტიმიზებული ძალადობის შემთხვევები. მე აღარ მინდა ვილაპარაკო ისეთ აშკარა შემთხვევებზე, როგორც არის ომში გაუპატიურება, ვთქვათ, რომელიც პირდაპირ იარაღი არის, ხო, საომარი. ინდივიდუალურ შემთხვევებშიც ძალიან ხშირად ჩვენ აღმოაჩენთ გაუპატიურების იქნება თუ ფიზიკური სხვა ფორმის ძალადობის შემთხვევაში, აღმოაჩენთ, რომ ამას საფუძვლად უდევს რაღაცნაირი უფლებამოსილების განცდა, თუ უფლებამოსილების ჩარჩო, რომელსაც საზოგადოებრივი ნორმები თუ საზოგადოებრივი კონტექსტები ქმნის. და კიდევ ერთი კულტურული ჩაგვრაზე მინდა გამომახვილო, ის როდესაც და ისეც ქალებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამას მივაქციოთ ყურადღება, ბევრი ფემინისტი ზუსტად ძირითად მახვილს აკეთებს ქალების ჩაგვრაზე, როცა ლაპარაკობენ ამ ასპექტზე. ჩაგვრისა ლაპარაკი არის ამ შემთხვევაში თვით გამოხატვის კულტურის რესურსებზე, რომ ქალებს უწევთ თავიანთი თავის და საზოგადოების გააზრება იმ სისტემით, იმ ენით, იმ მითებით, რომელსაც კაცები ქმნიან. არსებულ საზოგადოებებში კულტურის ძირითადი შემქმნელები არიან მამაკაცები. კულტურაში არ გულისხმობ რაღაც მუზეუმებში გამოფენილ რაღაცას, ყველა დონის ხო ჰეგემონია აქვს ჩაგრელ ჯგუფს, ასე ვიტყოდით, კულტურაზე. ეს რას ნიშნავს? ერთი მხრივ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩაგრული ჯგუფის გამოცდილება საერთოდ ვერ გამოიხატება, ვერ გამოითქმება, ვერ გაიაზრება ამიტომ, მაგრამ მეორე მხრივ იმასაც ნიშნავს, რომ ჩაგრულ ჯგუფს საკუთარი თავის გააზრება უწევს იმ კატეგორიებით, რომელსაც იმ ლინზით უყურებს თავის თავს, რომელსაც ქმნის და აწვდის მას ჩაგრული ჯგუფი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ძალიან ხშირად ლაპარაკობენ ჩაგრული ჯგუფის ორმაგ ცნობიერებაზე. ერთი მხრივ აგენტების სუბიექტისათვის ძალიან ძნელი მისაღებია თავის თავის, როგორც უფრო ნაკლებად ხარისხიანის ან უფრო უნაროს მოაზრება, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ის დომინანტური დისკურსი, ეს არის ის ჰეგემონური დისკურსი, რომელსაც ის რომის წყობაში ის მეტნაკლებად მაინც აღმოჩნდება ხოლმე ასეთ საზოგადოებაში. და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება, ჩაგვრის სპეციფიკური ფორმა. ახლა როდესაც მე ეს ხუთი ფორმა გამოვყავი, რა თქმა უნდა არ გულისხმება, რომ ყველა ღერძი ჩაგვრისა ხუთივეს გულისხმობს, ან რომელიმე ერთ-ერთს გულისხმობს, როგორც წესი აღმოვაჩენთ ხოლმე, რომ რამდენიმეა, მაგრამ შეიძლება რომელიმე არ იყოს, რომელიმე სხვა იყოს, იმის მიხედვით თუ რა ტიპის ჩაგვრაზე გვაქვს ლაპარაკი. ეს არის ძალიან პრინციპში ცოტა გადავაცილე, ეს ამდენი მინდოდა რაკა იმაზე პირველ თეზისზე, პრინციპში სამი თეზისი გამოვყავი, ხო? მე პირველ თეზისი, რომ ჩაგვრა არსებობს და აი ჩვენ თუ კარგად გავშიფრავთ ამ თითოეულ რას ნიშნავს ჩაგვრის არსებობა, ჩემი აზრით უკვე არ გახდება ძნელი ამ თეზისის დაცვა, რომ ქალები ჩაგრებიან. და ძალიან ბევრი სხვა პარამეტრი და ძალიან ბევრი მაზრით, რომელიც ახლა გამოვყავი ან რომელიც კიდევ ვერ გამოვყავი. მეორე რაც გავთქვი მე, რომ ფემინიზმის აუცილებელი ნაწილია, ეს არის მტკიცება, რომ ეს არ არის გარდაუვალი, რომ ეს არის, მოდით ესე დავარქვათ, ისტორიული შემთხვევითობა. ისტორიული შემთხვევითობა არ ნიშნავს რაღაც სუფთა შემთხვევითობას, რომ ეს არ არის ბედისწერა, აი ასე ვთქვათ, რომ უბრალოდ ასე მოხდა, ასე განვითარდა საზოგადოებები და შეიძლება სხვანაირადაც მომხდარიყო. აი ეს მტკიცება არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. ეს თუ ჩვენ არ ვაღიარეთ, მაშინ კუდი უნდა დაეხუროთ და წავიდეთ, ხო? ეს ასევე არის. ამიტომ ფემინისტების დიდი ძალისხმევა იხარჯება
იმის ახსნაზე თუ როგორ წარმოიშვა ეს, როგორც გითხარით, ერთი რაც ყველა ფემინისტი ფიქრობს, რომ აუცილებლად უნდა გააბათილოს ფემინიზმი, ეს არის ბიოლოგიური დეტერმინიზმი. ხო, მაგრამ მე ახლა არ ვეცდები, რომ რაიმე აზრით ვცადო შევაჯამო სხვადასხვა. ძალიან ბევრი თეორია არსებობს ფემინისტური თეორეტიკოსებისა იმ ძირების შესახებ, რამაც განაპირობა, რომ სქესის ნიშნის განსხვავება უნდა გამხდარიყო აი ასეთი გამჭოლი ღერძი, ძალაუფლებრივი იერარქიები, რომლებზეც იქნებოდა დაშენებული სულ სხვადასხვა საზოგადოებაში, სინქრონულად თუ დიაქრონულად, ან ისტორიას შევხედავთ თუ ერთ დროს არსებულ საზოგადოებებს. ბევრი თეორია არსებობს ამის ძალიან, მაგრამ ყველას აერთიანებს ის ამბავი, რომ ეს ახსნა უნდა იყოს ახსნა, რომელიც არ იქნება ბიოლოგიური დეტერმინისტული ახსნა, რომელიც არ გამოგვიცხადებს ბიოლოგიას ბედისწერად, როგორც ზოგიერთი ფემინისტი ამბობდა, არ გამოგვიცხადებს ან არსებულ თანასწორობას უშუალო შედეგად ან გარდაუვალ შედეგად იმ განსხვავებებსა, რომლებიც ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ არსებობს ქალებსა და მამაკაცებს შორის. თუნდაც ახლა მე ამ კრიტიკასაც არ შევუდგები, უბრალოდ ეს რამეს ვიწყურო. სულ მცირე თავიდანვე ბიოლოგიური დეტერმინიზმის ერთი პატარა პრობლემა არის, რომ ის იღებს, პრინციპი დიდი პრობლემა თავიდანვე არის ის, რომ ის იღებს ქალისა და კაცის რაღაცა მნიშვნელოვან ასიმეტრიას ბიოლოგიურს, რაც უკვე ვიცით ჩვენ, რომ არასწორია. ის, რომ სქესის ნიშნის დაყოფა გამხდარიყო ბინარული, ბევრი თეორეტიკოსი გვეტყვით, რომ თვითონ ბინარული სქესიც კი, ბიოლოგიური სქესიც კი, დიდწილად არის კულტურის ფუნქცია და კულტურული წარმოების შედეგი. ბუნება თვითონ გაცილებით უფრო მრავალფეროვანი და გაცილებით უფრო უწყვეტია. პრინციპში ეს არ არის ძალიან დაუჯერებელი დებულება, ხო? ეს მინდა რომ თქვა. მესამე ნორმატიულ ასპექტს რაც ეხება, ამაზე სულ არ ვაპირებ რომ გავჭერდე. პრინციპში დისკუსიაში შეიძლება ვილაპარაკოთ, არ ვიცი, თქვენ მე სიამოვნებით თუ ჩვენი კომპეტენციის საზღვრებში პასუხებს გაგცემთ იმაზე, თუ კონკრეტულად რა სახის ახსნები არსებობს, რადგან ლექციაში ეს ვერ ჩავტიე, რა სტრატეგიები არსებობს სხვადასხვა ნაირ სახეობა ფემინიზმისა და რა ვიცი თითოეულ ინდივიდუალურ პრობლემაზეც, მე მგონი ჯობია დისკუსიაში მიმსჯელოთ. ნორმატიულ მტკიცებას უბრალოდ დავასრულებ, რომ თუ ჩვენ ვაღიარებთ, რომ არსებობს უთანასწორობა და თუ ვაღიარებთ, რომ ეს უთანასწორობა გარდაუვალი არ არის, მე მგონი ერთადერთი არჩევანი რჩება ვთქვათ, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა ვცადოთ ამის შეცვლა, თუ ეს შეცვლადია. ამის არ თქმა, მე არ ვიცი რანაირად შეიძლება იყოს კომფორტული პოზიცია, რაღაც ძალიან რთულ თეორეტიზებას საჭიროებს, მე მგონი, ან საერთოდ დაბრმავებას საკუთარი თავის იმისათვის, რომ ადამიანმა შეძლოს კომფორტულად თქვას არ ვარ ფემინისტი თუ პირველ ორთეზის აღიარებს.